4000-ზე მეტ ფერმერს სასოფლო სამეურნეო წარმოებისთვის საჭირო ტექნიკა გადაეცა. ამ შესახებ ინფორმაცია საჭარის მთავრობა ავრცელებს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამის სასოფლო სამეურნეო გაერთიანებებისა და საოჯახო მეურნეობების განვითარების ხელშეწყობის ფარგლებში სასოფლო სამეურნეო წარმოების საშუალებების თანდაფინანსება მიმდინარეობს. წელს პროგრამით უკვე ისარგებლა 2800-ზე მეტმა ფერმერმა. ბიუჯეტი 4 მილიონ ლარში დგენს. მინდინარ წელს ფერმერულ მეურნეობას და საოჯახო მეურნეობებზე გათვალისწინებულ გვაქვს დაახლოებით 4 მილიონ ლარის თანდაფინანსების სუბსიდირება და ამ აღნიშნული პერიოდისათვის დღეს მდგომარეობით დაახლოებით 2800-მა ბენეფიციარმა ისარგებლა აღნიშნული პროგრამით. მინდინარე პერიოდში ვფიქრობთ, რომ ჩვენ ინტენსიურად გავაგზელებთ თანდაფინანსებას და დაახლოებით ორი კვირის ვადაში დავასრულებთ ამ პროცესს და 4000 ბენეფიციარს შეეძლება ისარგებლოს თანამედროვე ტექნოლოგიური ხაზით, როგორც მეცხოველეობის მიმართულებით, ასევე მეფუტკრეობის, მესაქონლეობის, მათ შორის ტექნიკური ხარდაჭერა მოტობლოკებთან მიმართებაში. ავრობა სახელმწიფო, ასე ვთქვა, თუ დაგვასაჩუქრა, ძალიან კარგი პროექტია, მივესალმები და ყველა გლეხს სჭირდება ეს სახნავ კულტივაციის ტექნიკა.